მოგესალმებით, მე ვარ ალეკო ცქიპტიშვილი, ადამიანის უფლებათა ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. ადამიანის უფლებათა ცენტრი უერთდება საზოგადოების შეშფოთებას ტელეკომპანია რუსთავიორის ეთერში გამოქვეყნებულ აუდიო ჩანაწერებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, ადამიანის უფლებათა ცენტრი იცავს ხორავას ქუჩაზე მოკლული მოზარდის დავით სარალიძის ოჯახის ინტერესებს, ამიტომ ჩვენ დღეს ამ აუდიო ჩანაწერებთან დაკავშირებით მიმართავთ მთავარ პროკურატურას ოფიციალურად განცხადებით, ეს განცხადება აქ არის წარმოდგენილი, რათა მოხდეს ამ აუდიო ჩანაწერებში ასახული ფაქტების შესწავლა. მოგეხსენებათ, მთავარ პროკურატურამ უკვე დაიწყო გამოძიება, მაგრამ გამოძიება მიმდინარეობს უშუალოდ იმ ფაქტზე, თუ როგორ მოხდა ამ ჩანაწერების მოპოვება, გავრცელება, ტელეკომპანიისთვის მიწოდება და ასე შემდეგ. ანუ პროკურატურა დაკავებულია დღეს ძირითადად ამ ფაქტის შესწავლით. ამავე დროს ამ საზოგადოებას პირველ რიგში სწორედ ამ კუთხით უჩნდება კითხვები და ადამიანის უფლებათა ცენტრიც სწორედ მოითხოვს, რომ შესასწავლი არის უშუალოდ ჩანაწერში არსებულ ფაქტებზე, დასახელებულ ფაქტებზე გამოძიება არის დასაწყები. ჩვენ მოვისმინეთ მთელი რიგი ინფორმაცია სხვადასხვა დანაშაულების შესახებ და ამ დანაშაულების თაობაზე არის, რა თქმა უნდა, რეაგირება მოსახდენი, თუმცა დღეს კონკრეტულად ადამიანის უფლებათა ცენტრი საუბრობს უშუალოდ ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით ამ აუდიო ჩანაწერში არსებულ გარემოებებზე. ამაზე ჩვენ არაერთხელ აქამდეც მოგვიხდენია რეაგირება, მიგვიმართავს პროკურატურისთვის არაერთხელ, რომ პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსანი მირზა სუბელიანი ნეგატიურ გავლენას ახდენდა უშუალოდ თავიდანვე გამოძიების დაწყებისთანავე ამ საქმის გამოძიებაზე და დღეს ჩვენ ამ აუდიო ჩანაწერებით ვხედავთ, რომ კიდევ უფრო გამყარდა ის ინფორმაცია, ის წინასწარი ინფორმაცია, რაზეც ადამიანის უფლებათა ცენტრი ყოველთვის საუბრობდა, უშუალოდ დაზარალებული ზაზა სარალიძე სწორედ ამაზე ამახვილებდა ყურადღებას, ამას მოყვა მთავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის გადადგომა და მთელი რიგი პოლიტიკური პროცესები საქართველოში, მაგრამ მიუხედავად ამისა, მირზა სუბელიანი დღეს არის დაკავებული მხოლოდ დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით და სამართლებრივი შეფასება არ მიცემია მის სწორედ ამ ნეგატიურ მონაწილეობას ამ საქმის სუბიექტურად, მიკერძოებულად გამოძიებაში და ის ფაქტიც, რომ დღეს ეს მკვლელობა არ არის ბოლომდე სრულყოფილად გამოძიებული, მკვლელი არ არის დასჯილი, სწორედ არის სწორედ გამომდინარეობს იქედან, რომ ამ პროცესებზე სუბიექტური გავლენა ჰქონდა პროკურატურის ყოფილ მაღალჩინოსას მირზა სუბელიანს, თუმცა თავის მხრივ მირზა სუბელიანი თუ რატომ იყო ესეთი გავლენიანი პირი, აიხსნება სწორედ ამ აუდიო ჩანაწერებიდან გამომდინარე, რაზეც ჩვენ აქამდე ვარაუდების დონეზე ვსაუბრობდით, რომ მას ჰქონდა ხელისუფლების მაკომპრომატირებელი მასალები, მათ შორის ვანო მერაბიშვილის საპატიმროდან გაყვანის კადრები, რომელიც მან მოიპოვა იმ დროს, როდესაც ის იყო პენტენციალური სისტემის გენერალური ინსპექციის მაღალჩინოსანი და უშუალოდ მას ხელი მიუწვდებოდა ასეთ ჩანაწერებზე. ამაზე ჩვენ საუბრობდით, რა თქმა უნდა, სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული ინფორმაციით, რომ ეს ჩანაწერები მას აძლევდა შესაძლებლობას, რომ დაეშანტაჟებინა ხელისუფლება და აქედან გამომდინარე მოეხდინა გავლენა მიმდინარე საქმის, ერთი კონკრეტული საქმის გამოძიებას და საზოგადოებაც სვავდა ამ კითხვებს, რომ ეს საიდან ასეთი გავლენა ამ კაცს, რატომ არის, რომ ხდება ასეთი ამ საქმის ესეთ დონეზე გაყალბება, რატომ უწევს ხელისუფლება ანგარიშს ერთ რიგით ისეთ მართალია მაღალჩინოსანს, მაგრამ რომელსაც რაღაცა განსაკუთრებული თანამდებობა არ უჭირავს, რატომ არის, რომ ეს საქმე ამ ერთ ადამიანზე დამოკიდებული. რუსთავიორის ეთერში გავრცელებული აუდიო ჩანაწერებით ამ კითხვებზე პასუხი არის გაცემული ფაქტობრივად, უბრალოდ ეს გამოძიება უნდა წარიმართოს და გამოძიება უნდა დაადასტუროს, ეს გამოძიება უნდა იყოს დადასტურებული და შესაბამისი
გადაწყვეტილებები საკამოძიებო პროცედურების მიხედვით უნდა იყოს მიღებული და დასტურდება, რომ ფაქტობრივად სწორედ ეს ვარაუდები, რაც იყო აქამდე სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული, ამას თვითონ მირზა სუბელიანი საუბრობს, რომ დიახ, მას გააჩნია სწორედ სხვადასხვა დაარქივებული სხვადასხვა ინფორმაცია, რაც შეუძლია ნებისმიერ დროს გამოაქვეყნოს და საფრთხე შეუქმნას ამ ხელისუფლებას და შესაბამისად სწორედ ამ გზით ის ცდილობს, რომ მოახდინოს გავლენა არა მხოლოდ ამ კონკრეტულ საქმის გამოძიებაზე, არამედ მთელ რიგ პოლიტიკურ და სამართლებრივ პროცესებზე. ეს ნამდვილად ერთი მხრივ არის თავისთავად ყველა საუბრობს ამაზე და მეც არ მაქვს განსხვავებული აზრი პოლიტიკური კრიზისის ცალსახად ნიშნები და მეორე მხრივ ჩანს, რომ საფრთხე ემუქრება საზოგადოების დემოკრატიულ განვითარებას და მნიშვნელოვანია, რომ აქედანვე მოხდეს რეაგირება ამ ჩანაწერებთან დაკავშირებით, იმ ჩანაწერებში არსებულ ფაქტებთან დაკავშირებით, წინაგრძელ შემთხვევაში ჯაჭვისებური რეაქციით მოხდება განვითარება პროცესების და ხელისუფლებისთვის უფრო ცუდად დამთავრდება, ვიდრე შეიძლება წარმოუდგენია ხელისუფლებას დღეს თუ რა შეიძლება მოყვეს ამ ფაქტებზე უყურადღებობას. ნესტან ლონდარიძე უფრო სამართლებრივ საკითხებზე ისაუბრებს, მათ შორის წინა ისტორიასაც გაგახსენებთ, რომ ადამიანის ცენტრი ადრეც არაერთხელ ამახვილებდა ყურადღებას ამ ფაქტებთან დაკავშირებით და კიდევ შეავსებს იმ ინფორმაციას, რაც თქვენ შეიძლება გაგჭირდეთ.